Რუსეთი კი თურქეთთან უვიზო მიმოსვლას აჩერებს. გადაწყვეტილების შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა სირიელ კოლეგასთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. ლავროვის თქმით, უვიზო მიმოსვლა თურქეთთან 2016 წლის 1 იანვრიდან შეწყდება. ეს ზომა ცალმხრივია, რაც იმას ნიშნავს, რომ თურქეთის მოქალაქეებს რუსეთში ჩასასვლელად ვიზა დასჭირდებათ. რუსეთის მოქალაქეებს კი თურქეთში გასამგზავრებლად არა. როგორც რუსეთის მთავარმა დიპლომატმა აღნიშნა, თურქული მებრძოლებისთვის სატრანზიტო ქვეყანას წარმოადგენს შეგახსენებთ ანკარასა და მოსკოვს. ის ურთიერთობები თურქული გამანადგურებლის მიერ რუსული ბომბდამშენის ჩამოგდების შემდეგ უკიდურესად გამწვავდა. თურქეთის პრეზიდენტმა ერდოღანმა ბოლო განცხადებაში მოსკოვი გააფრთხილა, რომ რუსეთი ცეცხლს ეთამაშება. ის ცეცხლს ეთამაშება, როდესაც თავს ესხმის სირიის ოპოზიციას, რომელსაც აქვს დაეშის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო ლეგიტიმაცია. მთელი მსოფლიო აღიარებს, რომ თურქეთი ამ ინციდენტში მართალია. ასე რომ ის ცეცხლს ეთამაშება, როდესაც მომხდარს იყენებს ჩვენს წინააღმდეგ მიუღებელი ბრალდებების და გამოფენაზე ჩასული ჩვენი მოქალაქეების დაკავების საბაბად. თურქეთის ხელისუფლებამ დასაშვების ზღვარი გადაკვეთა და თურქეთში უმძიმესი სიტუაციის შექმნის კრიზისზე მიდის, როგორც გრძელვადიანი ეროვნული ინტერესების, ისე რეგიონში მისი პოზიციის თვალსაზრისით.